მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში Good Pizza, Great Pizza, ან ქართულად კარგი პიცა, არაჩვეულებრივი პიცა. როგორც იქნა ჩვენ ვთამაშობთ ჩვენ უსაყვარლეს თამაშს Good Pizza, Great Pizza, სადაც ჩვენ დღეს ისევ და ისევ შევხვდებით ჩვენ კლიენტებს და რა თქმა უნდა გავუკეთებთ მათ უგემრიელეს პიცებს. ვინც არ უყურებდა წინა ეპიზოდებს, გთხოვთ რომ უყუროთ, მე მაქვს დასაკრავი სია, ანუ პლეილისტი მთელი ჩემ არხზე ამ თამაშზე, Good Pizza Great Pizza-ზე, სადაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ, ნუ ყველა ვიდეოები და რომელიც მოგეცონება შეგიძლიათ ნახოთ, რა თქმა უნდა. ნუ ერთ-ერთი მიზეზი რომ ნახოთ ეს ვიდეოები, რომ გაიხსენოთ წინა ეპიზოდებში რა იყო. კარგი, ჩვენ უკვე ვართ 29 დღეზე. მეორე თავის 29 დღე არის ეს უკვე. მეორე თავი, უი, 29 დღე. შემთხვევით დავაჭერე, კარგი არა უშავს, მაინც უნდა დაგვეჭირა. გთხოვთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარს ლაიქს დააჭიროთ ვიდეოს დაწყებამდე, რადგანაც მით უფრო ბევრი ლაიქი იქნება, მით უფრო მალე გამოვა ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ღლაკია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ მეგობრებს ჩემო ოქროებო და ბრილიანტებო. მართლაც აქ რაღაცას ლაპარაკობენ, რაღაც ყვავილების დღეა. არ მინდა მადლობა. ეს რეკლამა. ფსო. ფსო. მოდით მოვწყდათ აქაურობა. ესე, სულ დამავიწყდა, ყოველთვის ვამბობ ამას, რომ ეს ძალიან კარგი თამაში, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო პიცას გავაკეთებთ, არამედ აგერ კლიენტები მოდიან, მე სამწუხაროდ აქ ქართული არა, ამიტომაც დავაყენე რუსულად, ინგლისურიც რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ ინგლისური თამაშია, ლოგიკურია. უბრალოდ ინგლისური მე პრინციპში კარგად ვიცი, მაგრამ ნუ რუსული უფრო კარგად ვიცი. რუსული 100% მაქვს შესწავლილი და ინგლისური სადღაც 60%, 50%-ით მექნება შესწავლილი ამიტომაც ჯობია რომ რუსულზე მეყენოს. თან თქვენც რუსულს ისწავლით და მეც გავერთობი და ვითამაშებთ ერთად. მოდი წავიკითხოთ. Я достиг крупного прорыва благодаря вашему вкусному пожертвованию. მე მივაღწიე, ანუ ბევრ რამეს თქვენ, რა ქვია მაგას? თქვენი დახმარებით რა, ჩვენ ხო ვაძლევდით მას უფასო პიცებს. Мне просто нужно 100 наличными. მე უბრალოდ მჭირდება 100 დოლარი უბრალოდ. И пиццапедия наконец получит свой всемирный релиз. და პიცაპედია მიიღებს თავის, როგორც იქნა მიიღებს თავის რეალიზაციას რა. ვერ ვფიქრე რა უნდა მეგობრებო ამ კაცს. Я знаю, я незнакомец и слишком много прошу. მე ვიცი რომ მე უცნობი ვარ, მაგრამ ბევრს ვთხოვ. მოკლედ. რა გინდა? ვირთხა. ნახვამდის. მინუს 86 ლარი გვაქვს. ეს ვიღაც ახალი პერსონაჟი, ეს არ მახსოვს. მოკლედ მინუს 86 ლარი გვაქვს, ძალიან კარგი. Приветик, меня зовут Али. გამარჯობა, ჩემი სახელია ალი. Что это вообще за заведение? რა არის ეს ადგილი? პიცერია. ანუ პიცერია. О, это здорово, мой папа владеет пиццерией. О, ეს მაგარია, ჩემი პაპა პიცერიის უფროსია. Он готовит лучшую пиццу в городе. კარგი. Я хотела попросить помочь в магазине. მე მინდოდა რომ დამეხმარებოდით თქვენ მაღაზიაში, სახელად საუკეთესო მეგობრები კევინის. Знаете, что цветочный магазин? იცით რომ ყვავილების მაღაზია дальше по улице არის იქით ქუჩაზე. Но там никого нет. Наверное, владелец в отпуске. მაგრამ იქ არავინ არ არის, ალბათ დასასვენებლად არისო პატრონი მაღაზიის. როგორც ჩანს, რაღაც ახალ მაღაზიას ვიპოვეთ. Скоро День матери, ცოტა ხანში დედების დღე არის, მოკლედ რაღაც ხდება. ღმერთო, რამდენი? ეხლა რა ვქნათ? ყვავილების მაღაზია გავხსნით. მოკლედ, არ ვიცი რა არის მეგობრებო ეს. ო, ეხლა გამიჩნდა ყვავილების მაღაზია. რა ხდება? რა? ყვავილებზე პიცის თამაში რო Всё. ოკეი. და ეს რაში გვჭირდება? ვერაფერს ვერ კაი. ო, я уверен, что ეს ერთ-ერთი ძმა არის, соусების ძმა მოკლედ. О, я уверен, что почувствовал что-то вкусное. მე ვარ დარწმუნებული, რომ რაღაც გემრიელი ვიგრძენი. Могу я заказать сырную пиццу с соусом песто? შემიძლია თუ არა მე შევკვეთო ყვავილის პიცა მე სოუსი პესტოთი? ვთხოვთ. რა თქმა უნდა, ჩემო მეგობარო. როგორც იქნა პიცის გაკეთება შეგვიძლია თურე ვლაპარაკობდით ვიღაცებზე ნახევარი საათი. ყველის პიცა, სოუსი პესტოთი. კი ბატონო, მეტი ხო არაფერი არ გითხოვია შენ? ხო. ჯერჯერობით მინუსი კი გვაქვს. ტანს დიდი მინუსი. ეს რა არის? ეს შეგვიძლია ავიღოთ როგორც ჩანს. ამ ყველაფერს ჩვენ ავიღებთ. ოი, ეს კარგი იქნება და ეხლა ეს ფული. მაგრამ ამისთვის ჩემ მჭირდება ყვავილების მაღაზია როგორც ჩანს. კარგი, მოდით გავაჩეროთ ჯერ. ვითამაშოთ, მოდით. აი ეს ვითამაშოთ, აქ უფრო მეტს აძლევენ. ნუ ეს ადვილი იყო ჯერჯერობით. ოკ, მოდით კიდევ პიცის თამაში ყვავილებზე ვთამაშობთ. კარგი ბატონო. არა, არასწორი. მაიცეთ, არასწორია. და ეს შეუძლებელია. всё. აქ რა გავაკეთო? ანუ არ ვიცი მე მართლა. ტყუილად დავხარჯე ყველა ფული. ისე ვის არის? იქნებ ეს ასე უნდა დამეცა. არ ვიცი მეგობრებო მართლა არ ვიცი რაღაც დავალა. რა ჯანდაბა ეს? გამოდივართ აქედან, არ ვიცი. დაგვიმთავრდა უკვე თამაში. კარგი, არა უშავს. აქ შეგვიძლია უკვე ავიღოთ? არა, აი ეს შეგვიძლია მგონი ავიღოთ. მოკლედ, მადლობა, ტყუილად დავხარჯეთ ჯემები, არაფერი არ მიღია. რა იღლიანი ვარ და კიდე მინუსებში რო ვართ. მადლობა ღმერთს, რომ პლუსი გვაქვს. ჩაიზე უფრო მეტ ფულს მოგვცემ. ხო, გავიგეთ რომ გიხარია, მაგრამ ეხა პრინციპში მე არ მიხარია. О, вы знаете, что такое рататуй? თქვენ იცით რა არის რატატუი? Я хочу его на пицце. მოკლედ მე მინდა ეს на პიცაზე. პიცაზე. მულტფილმი რატატუი ყველა მის, როგორც ინგრედიენტები მე წარმოდგენა ამას. კარგი, მე მინდა, я хочу სыр, ყველი, ლუკ, ხახვი, სლადკი პირიც, ბულგარული ხო? ბაზილიკ, ეს არ მახსოვს როგორ იქნება, რაღაც მცენარე რო არის მეგობრებო, ბაკლაჟანები და სოუსი. კი ბატონო, ეხლავე იქნება ყველაფერი ბატონ ჩემო. არ გამიმიბრაზეთ, არ შემჩაღმოთ, ყველაზე მთავარია. მე მინდა ყველი, ხახვი, ჯერ ხახვი. პერეცი, ანუ აი ეს ბულგარული თუ რა ქვია ჯანდაბას. ბაზილიკი, ქართულად არ ვიცი რა ქვია ამ მცენარეს. ბაკლაჟანები და მორჩა, ბაკლაჟანები და მორჩა. სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. ფუფ, მგონი მოვასწერით. არას მომთხოვენ ვერ გავიგე მაინც. სწრაფად. ხო, ფული საერთოდ არ გვაქვს. ფული მინუსებში გვაქვს ყველაფერი აბსოლუტურად. იმედია ჩვენ კლიენტს მოეწონება ჩვენი პიცა. იმედია ჯერჯერობით. ფუფ. მოვასწარით და მოეწონა მართლაც. ღმერთო რამხელა. უბრალოდ წახვედი. კარგი. Я хочу пиццу с половиной сыра и другой половиной. მე მინდა პიცა ნახევარი ყველით და მეორე ნახევარი, რა მეორე ნახევარი? პეპერონი, ბაზილიკ, გრიბი, სოსისკი и перец. გასაგებია, კარგი. პირველ ნახევარზე ჩვენ გვჭირდება ნახევარი ყველითო მარტო ყველითო. ხო. მეორე ნახევარი პეპერონი, ბაზილიკი. პეპერონი, ბაზილიკის, სოკოები ამჯერად. ანუ ნახევრად ყველის, ნახევრად რაღაც ვეგეტარიანული პიცა მაგრამ სოკოები, სოსისები და სოსისები და ისე ახლა მივხვდი რატო თქვი ვეგეტარიანული, აქ ხორცი არის და ვეგეტარიანული როგორ. სოსისები და რა იყო? პერაცი, ანუ აი ეს გვჭირდება. მინდა მაინც ერთ მხარეს რატომ ეს ყველაფერი? და ღმერთო. იმედია ყველაფერი სწორად გავაკეთებ, თორე გავგიჟდები. ნუ ეს იმედია ჯერჯერობით. კარგი. იდეალურია. ცუდი არ არისო თქვა. მადლობა ღმერთს. Эй ты, мог бы я сделать пиццу с изображением твоего любимого животного на ней? შეგიძლია, ეი, შენ შეგიძლია გაკეთო პიცა შენი საყვარელი ცხოველითო იქ. ანუ ცხოველის გამოსახული. კარგი ბატონო, აიღოთ ეს. ეს და მოდით რა ცხოველი დავახატოთ ახლა, მოდით ვიფიქროთ. ჯერ გავაჩეროთ. რა ცხოველი იყოს? კატა მაგალითად, ხო? კატა როგორ იხატება ხო წარმოდგენა არ მაქვს. რაღაც ასე იხატება. თვალებს მეგრად ხო ქონდეს თვალი, ისა ხახვი. პირი ქონდეს სოკოებით. ეს იყოს მისი ისინი, ანუ თმები ხო აქ კატას. მორჩა. დავხატე ჩემი საყვარელი ცხოველი კატა. არ ვიცი მოეწონება თუ არა. კატას გავს თუ არა ეს საერთოდ რამეს გავს საერთოდ ღმერთმა იცის. ო, შეიწვა ბატონი ჩვენი. რა კატას დავჭრით. აი როგორ ჟღერადობს კატას დავჭრით. სამწუხაროდ. ეს არაჩვეულებრივი არის რომ მოეწონა ქალბატონ ბატონს, რა ვიცი ვინ არის. ქალბატონს, რა თქმა უნდა. კარგი, სამწუხაროდ მინუს. ხო, ძალიან კარგი, აი ხო რეკლამას უყურებთ. პლუს 20 დოლარი გვაქვს. შეიძლება კიდე 20 დოლარი, შეიძლება კიდე 20 დოლარი გთხოვთ. აა. რა უნდა ვერ გავიგე. აა. 5 დოლარს ვიყიდი, მარტო მეტი არ შემიძლია. თქვენ არ გაქვთო ფული, ანუ მინუსებში ვართ. ვერ ვიყიდით ვერაფერს. გასაგებია, თავიდან დავიწყოთ ანუ. 20 რომელიღაც დღე იყო ეს და დამავიწყდა უკვე. კარგი ბატონო, ამჯერად აი იმ ადამიანს ფული არ უნდა მივცეთ. მაპატიეთ. მაპატი ჩემ მეგობარო, მაგრამ არა. შენ ვიცი მე რა ჯანდაბა გინდა, შენ წადი აქედან. всё, ფულს არავის არ მივცემ, ჩვენ თვითონ მინუსებში ვიქნებით მაშინ. გადი აქედან, ქალბატონო. გავიგეთ, გავიგეთ. ეს ჯერ ადვილი იქნება, მაგრამ მერე. აი ეს. ჯერ ადვილია, მაგრამ მერე არ არის ადვილი. ის აქაც გავითამაშოთ ერთი. ეს ადვილი ლეველიო მიწერს, მაგრამ რაღაც ადვილი არ ჩანს რომ იყოს. სამაგეროდ დროზე არ გვაქვს. მგონი რაღაც გამომივიდა. ო ო yes! აი მაინც გავაკეთე. 27 წამში, მაგრამ მაინც მოდით კიდე გავითამაშოთ. მარტო ასე მაგრდება? რაღაც აქ. და ღმერთო. აქ რაღაცა უნდა იყოს. მე მგონი თქვენ როგორ ფიქრობთ არ ვიცი, მაგრამ მგონი ეს შეუძლებელია მართლა. არა, მართლა შეუძლებელი. მაინც ეხა ახლოს ვარ თითქოს. ო ნუ არა, შეუძლებელია. მურჩ. მოდით გავიდეთ აქედან. კარგი, ჩემი აზრით ეს საკმარისია დღეს. სამწუხაროდ არაფერს არ მიმაღწიეთ, იმიტომ რომ 39 დღე მოგვიწია თავიდან დაწყება. მოდით გამოვიდეთ, იმიტომ რომ ვიდეო ძალიან კაი წელება, ასე თუ მივიზამთ. ამიტომაც გთხოვთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარის ხალხს დააჭიროთ, რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღოთ თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ხალხია თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს, ხო. ყველას კარგად.